შინაგანი სითბოს დაბრუნება. მოთავსდით კომფორტულად, დაჯექეთ ან დაწექეთ ისე, რომ შეძლოთ მოდუნება და თქვენი გულის სივრცეში ჩასვლა. დავიწყოთ მშვიდი სუნთქვით, ნელა შევისუნთქოთ ცხვირით და ნელა ამოვისუნთქოთ პირით. შევისუნთქოთ კვლავ ცხვირით და კვლავ ამოვისუნთქოთ პირით. შევისუნთქოთ ნელა და ფეხის თითებიდან დავიწყოთ მოდუნება, ამოყევით მუხლებამდე, მენჯი, მუცელი და წელი, მოვუშვათ მთელი სხეულის ქვედა ნაწილი. შევისუნთქოთ ნელა ცხვირით, ნელა ამოვისუნთქოთ პირით. მოვადუნოთ სხეულის წელს ზემოთა ნაწილი, მუცელი, ქუმკერდი მხრები, ხელის თითები შეარხიეთ და გავუშვით, გავშალოთ სახე, მოვადუნოთ ტუჩები, წარბები, მთლიანი თავის ქალა. შევისუნთქოთ ნელა ცხვირით და ნელა ამოვისუნთქოთ პირით. ვეცადოთ აზრებს, არ მივაქციოთ ყურადღება და წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენი თავი გვიდგას წინ. დააკვირდით მას, როგორია, როგორს ხედავთ. იგრძენით სიყვარული მის მიმართ, თანაგრძნობა და ვეუბნებით მას: მე დავიცავი თავი ისე, როგორც შემეძლო. დროებით შევწყვიტე სითბოს ნაკადი, რათა გული არ დამსხვრეულიყო. ეს არ ნიშნავს იმას, რომ აღარ ვარ თბილი. ეს ნიშნავს, რომ ვცდილობ მივხვდე, სად მთავრდება გაცემა და სად იწყება საკუთარ თავზე ზრუნვა. სითბო ჩემი ბუნებაა, მე არ ვარ ცივი, უბრალოდ ვარ სიფრთხილეში. სიფრთხილე არ ნიშნავს სიცივეს. სიფრთხილე ნიშნავს სიყვარულს საკუთარი თავის მიმართ. დღეს მე ვირჩევ დავიბრუნო სინაზე საკუთარი თავთან. დაველაპარაკო ჩემში მას, ვინც ნაწყენია და ვუთხრა: გესმის, ჩემო გულო, რომ მარტო აღარ ხარ, ახლა მე ვარ შენს გვერდით. წარმოიდგინეთ თქვენი გულის სივრციდან, როგორ გამოედინება უპირობო სიყვარულის იისფერი ენერგიის ნაკადი და მთელ სხეულში ვრცელდება. შეისუნთქეთ ცხვირით და ნელა ამოისუნთქეთ პირით. და ისევ ვუთხარით თქვენს თავს: მე ვსწავლობ, არ მივცე სხვას უფლება განსაზღვროს, ვარ თუ არა სანდო, სათნო, საყვარელი. ეს ყველაფერი მე უკვე ვარ, იმიტომ რომ ვარსებობ. მე არ ვჩერდები სიყვარულისთვის. მე მხოლოდ ვირჩევ, რომ ის ჩემში დარჩეს, სიყვარული ჩემში დარჩეს. სიყვარულს გარეთ არ ვეძებ, ის ჩემშია. და კვლავ დააკვირდით იისფერ ნაკადს, რომელიც თქვენი გულის სივრციდან მთელ სხეულში ვრცელდება და სხეულის გარეთაც გაიტანეთ იმ დონეზე, რა დონეზეც თქვენ გსურთ. შეისუნთქეთ ნელა ცხვირით და ნელა ამოისუნთქეთ პირით. დარჩით რამდენ ხანსაც გსურთ ამ ენერგიის შეგრძნება იმდენ ხანს ამ მდგომარეობაში. და როცა მზად იქნებით.